კაი, გამარჯობა, ეს უჩინარი სახლია. მე კი გიორგი ლიპარიშვილი ვარ, იგივე ლიპარა მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკევია ჩვენი გადაცემის დღე და როგორც ხედავთ, უჩინარი სახლი უნდა წარმოგიდგინოთ, ეს არის თეატოფურიას წიგნი, წერლის, პოეტის, ჟურნალისტის წიგნი, რომელიც უკვე მეორე ტირაჟითაც გამოიცა, ანუ ერთი ტირაჟი ამოიწურა სულ გაიყიდა, წაიკითხა ადამიანებმა და უკვე მეორე ტირაჟით დაიბეჭდა. ეს ძველი ტირაჟია, პირველი გამოცემა. და საოცარი ენით ნაწერი წიგნია, წიგნი, რომელშიც ერთი სიტყვაც არ არის ნახსენები აფხაზეთზე, მაგრამ მიხვდებით, რომ სწორედ აფხაზეთში ხდება მოქმედება. აქ მთავარი გმირები ბავშვები არიან, თუმცა დიდებიც, წიგნით საბავშვო და სადიდო წიგნი ერთდროულად ორივესთვის არის. მეც სიამოვნებით წავიკითხე, მე საერთოდ მიყვარს საბავშვო წიგნების კითხვა, მაგრამ ორივე ყველა ასაკისთვის არის მგონი 10 წლის ზემოთ ნებისმიერ ასაკში შეგვიძლია ამ წიგნის წაკითხვა. მოქმედება ხდება ზღვისპირა ქალაქში. სადაც სახლი უჩინარდება და უჩინარ სახლს მხოლოდ განსაკუთრებული ბავშვები ამჩნევენ და ამ სახლს როგორც წიგნიც ქვია, ყველა ვერ ხედავს, ხედავენ ბავშვები, მაგრამ სახლით თითქოს წიგნში ზოგადად არის ნახსენები, იმიტომ რომ სახლის გარდა თითქოს საფრთხე ემუქრება მთელ ქალაქსაც და ჩაძირვა ემუქრება ერთ-შვიდ მზიან, ზღვიან ლამაზ ქალაქს და ბავშვებთან ერთად უკვე რომლებიც საიდუმლოს ხსნიან, თითქოს პატარა დეტექტივები ხდებიან, ხვდებით რომ დიდებიც საქმეში არიან, მაშინ ხდებიან ისინიც საქმეში, როცა სკოლას ამთავრებენ და მაშინვე წყლის ქვეშ იწყებენ მუშაობას. მოკლედ დიდი ამბები ტრიალდება ამ წიგნში, ყველაფერი მე ვარ მოგიყვება კითხვით რომ ისიამოვნოთ, მე მხოლოდ დასაწყისს წაგიკითხავთ, დანარჩენი კითხვენ გააგზავნეთ. მაგნიტივით ფურცლები აქვს ამ წიგნს, როგორც კითხვას დაიწყებთ, იმ წუთში მიგიზიდავთ. მე ერთხელ დავიწყე და კი გავჩერდი, მაშინ მაგნიტმა ჩემზე არ იმუშავა სამწუხაროდ, მაგრამ მე გული დამწყდა რომ ამდენ ხანს ადვიყავით თქვა და ხლა კი სიამოვნებით ჩავარაკრაკე ეს წიგნი ზღვასთან ახლოს. მაშინ სახლი რომელიც არ არსებობს. ბევრი დღესაც ამბობს, პეპერას სახლი არ არსებობს და არც არასდროს უარსებიაო. დაახლოებით 20 წლის წინ კი როცა ის ამბავი მოხდა, რომლის მოყოლასაც ახლა ვაპირებ, უმეტესობისთვის იქ უბრალოდ ცარიელი ეზო იყო. ზოგი ამბობდა ბაღიო, ზოგმა გაჩერებაც კითხვა და იმასაც მოყვა, როგორ ელოდებოდა ძაღლიანი ქალი ქოლგით ხელში ნომერ 5 ავტობუსს. ეს სახლი რომ იპოვოთ, ძალიან ბევრი რამ უნდა დაემთხვეს. თავდაპირველად კი ვარსკვლავი უნდა ჩამოვარდეს ციდან. შეიძლება ვინმე თქვა, სად ველოდო ვარსკვლავის ჩამოვარდნასო? ამას მხოლოდ ისეთი ადამიანი თუ იტყვის, ვისაც ერთი ღამეც არ გაუთენებია, თორემ ვისაც გაუთენებია, მშვენივრად იცის, რომ ღამეში სულ მცირე 4 ვარსკვლავის ჩამოვარდას მაინც შეესწრები. ის კი არა ვარსკვლავები დღითაც ცვივა, დღისითაც ცვივა, უბრალოდ დღია და ვერ ხედავთ. თუმცა მე ერთ ისეთ ადამიანსაც ვიცნობდი, რომელსაც დღისით ჩამოვარდნილი ვარსკვლავები არ გამორჩებოდა ხოლმე. დანახვით ისიც ვერ ხედავდა ჩვეულებრივი ადამიანი იყო, უცხოპლანეტელი კი არა, უბრალოდ გრძნობდა, გაკვეთილზე უცხრად თავს ასწევდა და იტყოდა: ვარსკვლავი ჩამოვარდა. ბავშვები მაშინვე ხარ-ხარს ატეხდნენ. მასწავლებელი კი წხრომით შემოტრიალდებოდა და ამოიოხრებდა. კიდევ ერთი დაეცა. ბოლოს ეს ჩემი ნაცნობი დირექტორთან ჩაიყვანეს და კაცრად გააფრთხილეს. ვარსკვლავები აღარ ეხსენებინა. ბიჭო, ბიჭი იყო. ჩუმად დაბრუნდა თავის მერხთან ბიჭი და იმაზე ფიქრი დაიწყო, დირექტორის გაფრთხილებისთვის რა მოეხერხებინა. კარგა ხანს იჯდა და ფიქრობდა. ამასობაში კი ლიტერატურის გაკვეთილი დამთავრდა და მათემატიკის დაიწყო. ქალბატონი მათემატიკის მასწავლებელი საკლასო ოთახში შემოვიდა და ცარცის ძებნას შეუდგა. მე თავი წამოვყავი, რომ მე ამ ჩაფიქრებული ბიჭის გვერდით ვიჯექი. შემეხედა, რომელი ფეხსაცმელი ეცვა მათემატიკის მასწავლებელს. მას ძალიან ბევრი სხვადასხვა ფეხსაცმელი ჰქონდა და ამიტომაც ერთ დღეს გადავწყვიტე დამეთვალა. ახლაც რვეულის ბოლო გვერდი გადავშალე და მივწერა. ნომერი 15. ვარდისფერი ღია ფეხსაცმელი, მაღალქუსლიანი. და რადგანაც მე-7 ნომრად სხვა მსგავსი ფეხსაცმელი უკვე მეწერა, დავამატე. ნომერი 15 ეს სხვა, ის არა მე-7 ნომრად რომ წერია. მე ისევ განტოლებას მიუბრუნდი და ის იყო უნდა გამომეყვანა, რომ თავში ბრწყინვალე აზრი მომივიდა. ბრწყინვალე აზრს რაც შეეხება, ის ვარსკვლავებითაა. უცებ გაიოლებს ხოლმე, ადამიანს საშუალო დღეში რამდენიმე ბრწყინვალე აზრი მოსდის თავში, თუმცა იმ ვარსკვლავების არ იყოს, ვერ ამჩნევს. მისმინე, უთხარი ჩემს კლასელს ჩურჩულით, მაგრამ მასწავლებელმა მაინც გაიგო და შემოხედა. მე სასწრაფოდ გავჩუმდი. ცოტა ხნის შემდეგ როუს პატარა ფურცელი მოვახია, რის თქმაც მინდოდა ზედ დავწერე და მიუჩოჩე. როცა ვარსკვლავი ჩამოვარდება, არ იყვირა. როულის უკანა ფურცელზე ჩაინიშნა. აი ეს ურჩია, ხედავთ?
მან ყურადღებით წაიკითხა. შემდეგ ფურცელი გადმოატრიალა და დააწერა. როგორ? მე ხვევით პატარა ასოებით მივაწერე. სულ პატარა ასოებით მიაწერა. ვითომ ფეხსაცმელებია. თან ჩემი როულის ბოლო გვერდი გადავშალე და ვაჩვენე. მას ფხუკუნი აუწყდა. მე კალამი აიღო და ისევ დაწერა. ამას დიდი დრო უნდა. ვასწავლი რომ ჩამოვარდება, უცებ და არ დავიყვირო. ვერ ვითმენ. თითქოს ცხელი ჩაი მოგსპირში ჩაბუგებული და კიდევ რაღაცის დაწერას აპირებდა, მაგრამ ადგილი აღარ იყო. მე ნაგლეჯი ისევ გადმოვაბრუნე და რაც შეიძლება წვრილი ასოებით მივაწერე. მაშინ უბრალოდ პატარა ხაზი ჩამოუსვი, თითქოს რობინზონ კრუზო ხარ და დღეებს ითვლი. თქვენ რამე იცით რობინზონ კრუზოზე? ის უკაცრიელ კუნძულზე გამოირიყა. მაიმუნები დასცინოდნენ წვიმა ძლივს აშენებულ ქოხს უნგრევდა, თვითონ კი დრო რომ არ არეოდა, კედელზე გამოქვაბულის თუ ქოხის აღარ მახსოვს, თითო დღის აღსანიშნავად თითო ხაზს კაწრავდა ხოლმე. რობინზონ კრუზოზე ბევრი რამის მოყოლა შემიძლია. ჩემი საკუთარი ამბავი რომ არ მქონდეს მოსაყოლი. ეტყობა ფელიქს, ასე ერქვა ჩემს კლასელს. რობინზონ კრუზო უკვე წაკითხული ჰქონდა და ყველაფერი გაიგო, რადგან მას შემდეგ გაკვეთილებზე ჩუმად იჯდა, მხოლოდ ხანდახან შეკრთებოდა ხოლმე და როულის ბოლო გვერდზე პატარა ხაზს ჩამოუსვამდა. ბოლო გვერდს ვამბობ, თორემ ის გვერდი უკვე მეორე კვირას აღარ იყო ბოლო. ფურცლები მალ-მალე ივსებოდა და ერთი თვის ბოლოს შემდეგ ამ ხაზებისთვის ცალკე ბლოკნოტიც კი დასჭირდა. აქ თავდება პირველი თავი ამ წიგნის, შემდეგ მოდის შინაური ბლოკნოტები და სხვადასხვა თავი. ამბები უფრო და უფრო იძაბება, უფრო საინტერესო ხდება, თითქოს ჩვენ თვალს ვადევნებთ უჩინარი სახლის გამოჩენასაც და გაუჩინარებასაც და მოგზაურობთ ავტორთან ერთად, თითქოს ის თავის ბავშვობაშია და ჩვენც მივყვებით მის მოგზაურობას ამ ზღვიან ქალაქში. თქვენ გირჩევთ რომ იმოგზაუროთ ავტორთან ერთად, ისიამოვნოთ წიგნის კითხვით და იმ პერსონაჟებით, რომლებიც ამ წიგნში არიან მიმობნეული. დიდი მადლობა წიგნი, რომელიც გვასწავლის ზრუნვას, სიყვარულს, მეგობრობას და ზრუნვას არა მარტო ერთმანეთზე, ადამიანებზე, არამედ ქალაქზეც, ქვეყანაზეც და სამყაროზეც. დიდი მადლობა, ჩვენ შემდეგ ლიპარასკევას შევხვდებით. აბა, დროებით.